გვაუწყე დღევანდელი გეგმანი შენნი, ეს ტერი აკვირია რა ხდება? რავი, არაფერი. ჩემი წესიურად მიპასუხე ბიჭო. ჩემი გეგმა არის, რომ სკოლაში რაღაცა კაი გავაკეთო. და მე დაბადების დღეზე რომ მიდიხარ? ხო, დაბადების დღეზე მივდივარ და მე არ ვიცი რა, უნდა გავერთო დაბადების დღეზე. დიახ. გაგატანო GoPro, გადაიღებ რამეს დაბადების დღეზე? კი, გამოტანე, გამოტანე. ოახ, ელენე გაგვიჩნდა. მოდი, როგორ ხარ ელენე? გუშინ შველა ვნახე. მე ვნახე. რაო, რა ილაპარაკეთ? არაფერი. როგორ გამარჯობა. ტყუილი პანიკა ქონდათ? სკოლიდან გამოვიდი ერთად რა. სკოლაში ერთად წავიდით, რაში. გუშინ ველაპარაკე, რატო გადაწყვიტეთ გუნდიდან წასვლა მეთქი და ცოტა ისეთი მიზეზი თქვეს, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გამოაჩინეს და გამეხარდა სხვათა შორის. ანუ ისეთი დატვირთულები ვართო, რომ გვეგონაო, რომ hello, მეც აქა ვარ. გვეგონაო, რომ ვეღარ ვივლიდითო. და მე ვუთხარი, ხეს შეგიწყობთ მეთქი კაცო. სუფთად გაცდენა არ ვარ გათქო. მოკლედ ასე რა. წამოდი მანქანით წაგიყვანთ. მოკლედ სამი კაცი როგორ წავიდნენ, ისე დაბრუნდნენ. ეგრეა, ლაპარაკი ყველაფერს შველის. ეს რო ადგნენ და გადაწყვიტეს. აქ რისთვისა ვართო, პრობლემები მოაგვაროთ. თუ ვართ მეგობრები? ერთად გვეწყინა თქვა რომ დაწერეთ. შეიძლება გუნდი დაიშალოს. იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ისენი ხდება ამ ბოლო დროს თქვენთან, რომ ცოტა არეულ-დარეულები ვართ და ამიტომ. მანქნის გარეცხვა ქე მინდა ძამიკუნებო, მაგრამ ისეთი მყრალი ამინდია, რო გავრეცხო დარწმუნებული ვარ. მაინც და მაინც ეხლა დაიწყება თოვლი, წვიმა, ელჭექი, დედის წივილი, დედის კივილი. ასე რომ არ გავრეცხო. ნახეთ როგორი ზიზინა ასფალტი დაგვიგეს ქვემოზე ენკაზე. აბა ეგრე უნდა მუშაობა, მუნიციპალიტეტი მუშაობს, მუშაობს. და გამოჩნდა მისტერ გაბრიელი ეგი საკვირველი. გამარჯობა. გამარჯობა. რა შვებით აბა? ეხა მივდივართ დაბადების დღე ჩემი კლასელის. სად მიდიხარ, იცი ტერიტორიულად? მე მიყავხარ თუ? არა, არა. დედამისმა წამიყვანეს. თითქია უნდა ნახო ძმა? ვინა? თითქია და რამეები? არა. აბა? რავი, არ ვიცი სად მივდივართ ჯერ სიმაღლე რომ. თითქია რაპუნცელი რამე, მაგრამ ლამაზ გოგოები ყავთ ანიმატორები რამე. დაადოთ აბა თვალი ვინმეს. მე გავიქცევ ეგრევე, გამოიქცევი თუ ეგ იქნება. რატო, რა არის? თითქიაზე არ არ მომწონს ეგეთი რაღაცები, ფიფია და რაღაცები. ესეც ახალი მაღაზიაა, იგი საკვირველი ქინძმარაურზა ემკაზე, სახელად უნივერსამი და მშვენივრად არის მოწყობილი აქაურობა, მინდა გითხრათ. რატომ ციმციმებს ჩემი GoPro, არ უნდა ციმციმებდეს. მოკლედ, for me Coca-Cola Zero sugar. Can you find it? Okay. I want Snickers. წავედით. რა იყიდე შენ სულ ნაგო შენ და მანახა. ეს შენთისაა? ეს ერთი ცალი ჩემია. და ესე. ცუგას არაფერი? რა არის, ეგეთი ღორმუცელები ვართ, თუ ცუგებს არაფერს ჯერ ვეპატიჟებით? ვერ ავუღე ერთი რამე, კიტკეტი ან რამე? აა, ცუგა. აი, ამ ხელა ხარ შეგენათ, ვაიმე პატარა ლეკვი მეგონა, წამო, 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 ბიჭო. წამო რა ამხელა ბიჭო. ბარო, არაფერი პირადული ძმაო, გულში არაფერი ჩაიდო. უბრალოდ ხუმრობა იყო. მალე, მალე, მალე მოხვია, მოხვია, მოხვია. და განხურებულ არს ისმის ვარჯიში იგი საკვირველი მეგობრებო. თუმცაღა დღეს მისტერ გაბრიელი არ გვეყოლება რამე თუ დაბადების დღეს შინა არის კლასელთან მას რა. ვინაიდან მე ვარ უზომოდ შეყვარებული ისანის გუნდზე, რა თქმა უნდა მოვედი და აქ ვარ. თანაც მინდა გითხრათ, რომ ბავშვები უკვე ბექაძიას აღარ, ბექა მასწს მეძახიან, თქვენ წარმოვიდგინეთ. გამარჯობა მეგობრებო. აბა როგორ ხარ? გაბრიელი ესეთი მთვრალია დაბადების დღეზე. მაგარი ნასვამი. მაგარი მთვრალია ეს მაგ. მოდით ბიჭებო, მოდით. წავიდა დრო. ავტიეთ, მუხლები გადო, მუხლები გამართე. კაკი კი არა, მუხლები. კაკი ჩაწიე. კაკი ჩაწიე, კიდე ჩაწიე, კიდე ჩაწიე, აი ეგრე, აი ეგრე უნდა, აი ეგრე უნდა იყო. ხო. აი ეგრე. ეხლა დაიწყეთ ბაჩო მას? მუხლები ყველა, მუხლები გამართეთ. მუხლები ხელები ასე უნდა ქონდეს რა არის შენ? თავი გაასწორო. არა, პირიქით. ხეხილ მას უნდა გაუსწოროთ. არც დაბლა უნდა ქონდეს, არც მაღლა. მიდი, მიდი, ცოტა. ო. ნახე, აქ, ნახევარი, აი ნახე, უცებ, ხო, არ თავი ნახე, უცებ, ცოტა. როდის მოვიტაცოთ შუჟა? ვითხარი ეგრევე ჩემ მანქანაში ჩავაგდოთ. ვერავინ ვერ გიპოვნის ჩემთან. აქ იგივეა, ხო, აქ იგივეა, წავიდა. აა, უპრიალად კარგი პირიქით კარგია ბუდა, მეგრელ არ იყო შენი. აი ეგრე, ფეხი არა კარგი შეიტანე ბურდან. სწრაფ აჩქარება 70%. აი ეგრე, ბიჭებო. ანუ სულ იქით მოკლედ მაგარს ვარჯიშობს FC ისანი თქვე გენაცვალ. ო ჩვენი ერთგული. ეხლა მეორე მხრიდან. წავიდა, რო წავა ეს ეგრევე წაყევი, მეგრე წაყევი. კარგად აგრიჯობ მეგრე. აი ეგრე, კარგია. ოჰო, ეს რა სწრაფია, ბიჭო, რას იცი? იქეთ, ნატრო, იმა რა ქვია, კოპალ. წავიდა. აქეთ ნახოთ, ლუკა, გავარდა. 1 2 3, ეგ არის. დაღლა არ მანახა ბიჭო. გლები ხართ. ეხლა რომელი ფეხითაც არა, შენ მე შენ გააგრძელებ, რა გითხარი, გაჩერება არ ხდება მეთქი. სისწრაფეში კეთდება ყველაფერი. კარგია, აი ეგრე. ხედავ, როგორ გაცვალეს, უცებ დასაცდელი გამარცხენა იყო და გაცვალა. არასწორია და დადუ. მაგას მძინარი თუ გაუშვებ თუ არა, მე ეხლა მე ვასწორებ. არასწორი მოქმედება. ესე როგორ ესე არავინ არ ნახე. კიდე კარგი. დამრჩება. ამის საშუალებას არ მოგცემ. რა კიდე კაი ბიჭო, რა თქვი ჩემზე? არა, მე კაცია მაგარია მე. კაცი წინდანო. თქვენ ხუთი მიიდე და წინიდან მოუარე. ესე იგი ხო უნდა იყოს. პასი პასი. აქ კიდე ხო შენ უტყავ? შენ ხო უტყავ რა? შენ აქ რა პასი იტყუებ? მერე მუხლიანი ვინ იყო? და კარგია, კარგი მოარტყი. მთავარი გადაწყვეტილება არასწორი არ გააკეთო. მთავარია წინ გაუკეთე პასი ნაბიჯით მივიდეს. წავიდა. მერე ორ კაცში გაუძინე. ახლოს ახარ, მერე გაცვლა, გამარჯობა. მაგას ხო ყველა ერთ არ შე რა, ერთი წამი იქ კი არა ვარ, რა აი ნახე დატო შვილი. მოვალ შვილო, შენ მოიცადე. აი ნახე. რა არის, გეზარება აღება დადუ თუ რა? არა, რაღაცა თავი. წავიდა. აბა რა გინდა? ო, ამჯერ ცოტ დაიჭირწე. ლუკა, შენ როდის არტყავ? წავიდა აბა! ბოლო, წავიდა, ერთ. წავიდა, სახლში წავიდა. წავიდა, აუ, აღარ დაარტყავ. წავიდა შემდეგი. წამოდი. ყველაზე მონდომებული ბიჭები, მე რამდენად მოდიან, მაგრამ ისინი ფიქრობენ ესენი საქმეში არიან. და წავიდა ბუზალა, რას ჭიმავს? წავიდა! ბუზალს პოლკა გაგძვრა. წავიდა და ოუ. რა კაი გადახტომა შეიძლებოდა დადუ. წავიდა შემდეგი, დადუ ყურადღებით რა, დადუ ყურადღებით. მერე კარგი დაგორება. რატო იქ რაღაც უაძლევ ალექსანდრე, მას პასი რაღაც უნდა, ტო, შენ სადაც ო, დამატა, ნაყერა რბილად დაამატა, ოჯა. კაცები, ორ კაცს შორის როგორ მისო გამოიტანე მაგ. გაიჭი. მოუარეთ ბიჭო, ნუ ჩერდებით. წაიღე შენ დაარტყმა, და დარტყმანი კარშნი და ბიჭო დადო კარსონი ხო არ გონიათ ბიჭო. არ იცის ფრენა ამ კაცმა, გადმოდი, გადმოდი დორზე ხელს უშლი. გამო ხელს უშლი. ე ბოლო იყო ე. ბოლო იყო და უკანასკნელი. ეზარება რა, დაიღალა კაცი ეხა მეკარია ის კი არ არის ყველა ბურთი აიღოს. არა, დადო. შემოდის აღარ დაარტყა ბიჭებო. კავშირში შემოგავთ აღარ დაარტყა. მოვედით ჩავტაროთ ბურთები ბიჭებო. დადო, ეს ვინ არის? ვინ არის? ჩემი მეგობრის და. აა. მე მეგონა შენი და არის. დაამთავრეთ სპაიდერ კოპა. სპაიდერ კოპა. დაამთავრე? კი. აუ, სანდროს და არ არის? დამთავრდა ვარჯიში იგი საკვირველი, მორიგი ისნისა მისისა. გაგავრითმი. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.